კონკურსში მე მიყვარს პრესა, თავისუფალი პრესის მხარდამჭერმა, ორგანიზაციამ გამარჯვებულები დააჯილდოვა. კონკურსი დამწყებ ჟურნალისტებსა და ფოტოჟურნალისტებს შორის 15 მაისიდან 17 ივნისის ჩათვლით მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა 23 ახალგაზრდამ მიიღო. კონკურსანტებმა საკუთარი ნამუშევრები წარმოადგინეს თემაზე თავისუფალი პრესა და ისინი ორგანიზაციის ვებ-გვერდზე გამოაქვეყნეს. მოწონებული ნამუშევრებისთვის ხმის მიცემა ნებისმიერ მსურველს შეეძლო. გამარჯვებულნი არიან ლაიქების მიხედვით, მოწონების მიხედვით, მათ თავიანთი ნამუშევრები განათავსეს ჩვენს ვებ-გვერდზე და საკმაოდ სოლიდური ხმა აქვს ორივეს მიღებული. სასიამოვნო არის ის, რომ ორივე არის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი. მინდა მადლობა გადაუხადო თავისუფალი პრესის მხარდაჭერის ორგანიზაციას და მას დამაჯილდოვეს ციფრული დიქტოფონით და იმედი მაქვს, რომ მექნება კიდეც გამოყენების საშუალება.